სქესობრივი ცხოვრების ყველა ასპექტი, რომელიც საზოგადოების ზრდასრულმა წევრებმა უნდა იცოდნენ. ტაბუირებული თემების საჯარო განხილვა. კომპეტენტური პასუხები, რომელიც თქვენს აქტუალურ შეკითხვებს მოყვება. რადიო იმედის ახალი ток-შოუ უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მაშანიასთან ერთად. 16 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის გადაცემის მოსმენა რეკომენდებული არ არის. შუდობის ქალბატონებო და ბატონებო, ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი, რომელიც წარმოადგენს ყოველკვირეულ ток-შოუს და გადის რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ყოველ სამშაბათს 10:00-დან საინფორმაციო გამოშვების დამთავრებისთანავე. მე გახლავართ მისი წამყვანი, სახელად დაფნა, და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩემს თანაწამყვანს, საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტს, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილ წევრს, ექიმ-სექსოლოგს პროფესორ ზურაბ მაშანიას. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობისა დაფნა, საღამოშვიდობისა ზვირფასო რადიო მსმენელებო. მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს და მათ, ვინც შესაძლოა პირველად გვისმენს, იმათ ავუხსნა, თუ რაზეა საუბარი, რატო ქვია გადაცემა საკრძალული ხილი და ყოველ სამშაბათს რატომ ვაცხადებთ ხოლმე, რომ 16 წლამდე ასაკის ბავშვები უნდა მოარიდოთ რადიო მიმღებებს. საქმე კი ის გახლავთ, რომ ჩვენი საუბრის თემა არის სექსი. ეს ის თემა არის, რომელსაც საქართველოში ერიდებიან, რაღა ერიდებიან, ვერიდებით ყველანი. ეს არ არის ის თემა, რომელსაც საუბრობთ ხოლმე მეგობრების წრეში, ეს არ არის სისტემა, ეს არის სწორედ ის, რაზედაც ძალიან ჩუმად ლაპარაკობთ. ან საერთოდ არ ლაპარაკობთ, არახალია. მიშელ მონტენმა მე-16 საუკუნეში თქვა ჯერ, რომ ეს ისეთი თემა, რაზედაც ჩვენ ყოველთვის ფიქრობთ, მაგრამ არასოდეს არ ლაპარაკობთ. ასე რომ სამწუხაროდ ეს არახალია. არა, თლად არასდროს არ ლაპარაკობთ, არ არის. მე საკუთარი გამოცდილებით მინდა გითხრათ, განსაკუთრებით მას შემდეგ, ბატონო ზურაბ, რაც ეს გადაცემა გადის ეთერში, ძალიან ბევრმა ჩემმა მეგობარმა გადაწყვიტა, რომ მე უკვე ექსპერტი ვარ ამ საკითხში და მისვამენ ხოლმე კითხვებს. აი, როგორც მაგალითად მე წინა გადაცემაში დაგისვეთ კითხვა, სად შეიძლება ფალო იმიტატორის შეძენა. რატომაც გონიათ, რომ მე უნდა ვიცოდე. ან ყოველ შემთხვევაში თქვენ უნდა იცოდეთ. არც ისე მარტივი კითხვაა, სხვათა შორის, აი მე მყავდა პაციენტი სულ რაღაც 2-ოდე დღის წინ, რომელიც ზუსტად მაგითი იყო დაინტერესებული და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ფალო იმიტატორი მისთვის ნაჩვენები იყო. ასეთი თქვენ გაგიშვიათ პაციენტი, ჩვენებით მიიღეთ. აი 2 დღის წინ. მიიღეთ ფალო იმიტატორის. არა, მიიღეთ კი არა, ესე იგი ფალო იმიტატორი იმ ადამიანისთვის იმ შემთხვევაში იყო გამოსავალი. გამოსავალი იმ მძიმე მდგომარეობიდან, რომელსაც მოხდა. რაშიც ის იყო ჩავარდნილი. ეს იყო ხნიერი პიროვნება, მაგრამ მიუხედავად ამისა, მას შენარჩუნებული ჰქონდა სქესობრივი ლტოლვა და პირიქით, ნუ შეიძლებოდა უკვე პრინციპში არსებობდა საფუძველი, რომ გამოგვეტანა დიაგნოზი საკლასიფიკაციო სისტემის DSM-10, სხვათა შორის თანამედროვე საკლასიფიკაციო სისტემის DSM-10 გამოგვეტანა დიაგნოზი გაძლიერებული სქესობრივი ლტოლვა. ქალბატონი. ქალბატონი დიახ. ხანში შესულ. ხანში შესულს რას ეძახეთ? ნუ არ ვინ ახლა ზუსტად დავაკონკრეტო, მაგრამ დაგვი კონკრეტოდ ჩვენ ამ ქალის არც ახალი ვიცით, არც გვარი ვიცით, არც გარეგნობა ვიცით, არ ვიცით. 60 მეტი. ვაიმე. რა კარგია. რა მოგახსენებთ რა. კარგი, ნამდვილად არა, იმიტომ რომ ეს იწვევდა სერიოზულ პრობლემებს, მათ შორის ოჯახშიც, ქმარი ხანში შესული იყო, რომელსაც რა თქმა უნდა არ ქონდა. სათანადოდ ვერ უწევდა ქმრობას. ნუ რანაირად აბა. რატო თქვენ ხო ამბობთ ხოლმე, ბატონო ზურაბ, რომ მამაკაცად შეუძლია, რომ ხანგრძლივად შეინარჩუნოს თავისი მამაკაცური თვისებები? ნუ არა ესეთი სიხშირით ხო მათალია, როგორც ახალგაზრდა. დავაყოლოთ ვიაგრა. ჩაისთავოთ. იცით რა, ვიაგრა რა არის? იცით, აი ვიაგრა არის ეფექტური სამკურნალწამლო საშუალება ერექციული დისფუნქციის სამკურნალოდ, ალბათ ყველაზე უფრო ეფექტური ვიაგრა და სხვა PDE5-ის ინჰიბიტორები. მე ხშირად, ესე იგი, როცა ვამბობ ვიაგრა და სხვა, ნუ ელემენტარული სამართლიანობაა, იცით, მაგის ლაპარაკი. ვიაგრა პირველი იყო, ხო? მეორე და მესამე ხო არ ყოფილი, ხო არ არის რა. ნამდვილად პირველი. ლევიტრა და სხვა ხო არ არის და სიალესი და სხვა. ვიაგრა პირველი იყო. ვიაგრა და სხვა, ლევიტრა, სიალესი ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ეფექტური ფოსფოდიესტერაზა 5-ის ინჰიბიტორებია ეს ჯგუფი, ძალიან ეფექტური სამკურნალწამლო ფარმაკოთერაპიული საშუალებები ერექციული დისფუნქციის სამკურნალოდ, მაგრამ, იცით რა,
სასწაულსაც ნუ მოვთხოვთ რა. 70 წლის და 75 წლის მამაკაცის გააკალგაზდება ვიაგრას ნამდვილად არ შეუძლია. აი ხა ეს არის ძალიან საინტერესო. არც ერთ პრეპარატს. მე მაგალითად მეგონა იმ გადაცემის შემდეგ, ბატონო ზურაბ, არ დაგიმალოთ. და იმ კონფერენციის შემდეგ, რომელსაც მე ვესწრებოდი და სადაც თქვენ მოხსენება წაიკითხეთ ვიაგრასთან დაკავშირებით და დიდი მადლობა რომ დამპატიჟეთ, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. იდეა დაგპატიჟებს დაფნაგინოთ. აი სტამბულში დაგეპატიჟებინეთ. სიამოვნებით გეპატიჟებით. ექიმი რო ყოფილიყავით, მე ხო წინა გადაცემაზე ვთქვა, ძალიან მეორი გრანტები მოვიდა. საქართველოს პატივისცემენ ევროპის სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოებაში და საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოებას 8 გრანტი გამოუყვეს. ამ 8 გრანტიდან მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საიტზე დიდი ხნის წინ დავდეთ ჩვენ განცხადება, მობძანდით ბატონო და წამობძანდით ჩვენთან ერთად, მხოლოდ სამი მსურველი აღმოჩნდა, რომელმაც შეასრულა ყველა მოთხოვნა და გაიმარჯვა გრანტისთვის და მიიღო ეს გრანტი თითოეულმა 950 ევრო და მოემგზავრებიან. ჩემთან ერთად მიემგზავრებიან ახალგაზრდა ექიმები. თქვენ რო ყოფილიყავით ახალგაზრდა, თქვენ ბრძანდებით ძალიან. ექიმი არ ბრძანდება. ექიმი არ ახარ და რა ხდა? ისე გურულების ოჯახში მე ყველა მყავს ექიმი, იცით, მამა და შვილები, ბიძაშვილები, სულ ექიმები მყავს ყველა და საკმაოდ კარგი ექიმები, ასე რომ ხო სამწუხაროდ რა ვიცი, რა გამოვიდა. აუცილებლად წავიყვანდით სტამბულში, დაფნა, აუცილებლად. ასე რომ მე სიმართლე რო გითხრათ, ისევ იმას რომ დავუბრუნდეთ, მე მეგონა რომ ვიაგრა ალბათ ესეც ერთ-ერთი მითია, რომ ვიაგრა არის პანაცეა და ვიაგრა მუშაობს ძალიან კარგად და მარტივად ყველა საკში. პანაცეა არ არსებობს, არც ერთი პრეპარატი, არც ერთი არ შეიძლება იყოს პანაცეა. იმიტომ თავისთავად ესე იგი თვითონ პანაცეა ესეთი მცნება არ არსებობს ბუნებაში. ყველა პრეპარატს აქვს კონკრეტული ჩვენება და ნუ რა თქმა უნდა პრეპარატებსაც შორის არის, ხო? პირველი თანაბართა შორის ხშირად მიყვას რომის სენატის გახსენება, ხო? პრინცეფსი ანუ იმპერატორი პირველი იყო თანაბართა შორის, ყველა სენატორთა შორის, ისე სენატორად ითვლებოდა სხვათა შორის. მაგრამ პირველი და საუკეთესო და ეფექტური ის მაინც ერთ-ერთია რა. და არ არის ყველაფერი და ყველაფრის მომცველი. ეს შეუძლებელია. პანაცეა არ არსებობს ბუნებაში. კეთილი. ამიტომაც არის მედიცინა ესეთი რთული დარგი, ძალიან რთული, რომელიც ხელოვნებასთან არის გათანასწორებული. ბევრი რაღაცა ზუსტი მეცნიერებიდანაც არის, მაგრამ მაინც ესე იგი იმპროვიზაციის ელემენტი და ექიმი როგორც ხელოვანი, ეს არის თავისთავად იგულისხმება, იცით? ნამდვილი ექიმი არ შეიძლება რომ რაღაცნაირად ხელოვანი არ იყოს თავის პროფესიაში, ეს არის გამორიცხული. ასევე როგორც არქიტექტორი, არქიტექტორი ხო ინჟინერია? ფაქტიურად. ინჟინერია ხო? ჩვეულებრივი ინჟინერია, მაგრამ არაჩვეულებრივიც ამავე დროს. აი ჩვენ კიდე აგვისოს კითხვა უკვე ჩვენ SMS ნომერზე, როგორც ჩვენ ახსოვთ უკვე რადიო მსმენელებს ჩვენი SMS ნომერი, მე სანამ SMS ამოვიკითხავდა, გეტყვით რომ შეგიძლიათ მოკლე ტექსტური შეტყობინებები გამოგვიგზავნოთ ჩვენს ნომერზე 91778 91778 SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ საფასურს. SMS სერვისით კი რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS.co, რომლის მოძიებაც შეგიძლიათ ინტერნეტში sms.co/gi აი ამ ისამართზე. რაც შეეხება კითხვას, რომელიც უკვე ნომერ 91778-ზე მივიღეთ, ასეთი კითხვა: ნამდვილი სექსი რამდენხანს უნდა გაგრძელდესო ბატონო ზურაბ? ყუილი სექსი 3 წამი ალბათ და ცოტა საერთოდ ცოტა დროში ყოველთვის შეზღუდულები ვართ. ძალიან ბევრი შეკითხვა მოდის ჩვენ SMS-ებზეც, მოდის Facebook-ზეც, მოდის კიდევ ტელეფონითაც. ვერ ვასწრებთ ხოლმე რაც ბუნებრივი, ამიტომ ყოველთვის ვცდილობ ვიყო ძალიან კონკრეტული და ძალიან ლაკონური, მაგრამ ამ შემთხვევაში რთულია ეს ლაკონურობის და ასე ვთქვათ აი კონკრეტულობის პირობის დაცვა. რატომ? ძნელია იმის გარკვევა, ჩვენი რადიოსმენელი რა აი რას მიაკუთვნებს სექსი, იცი? ძალიან ძნელია. სექსი ეს არის მისი აზრით ის მომენტი, როდესაც საშოში შედის მამაკაცის სასქესო ორგანო თუ ის გულისხმობს წინა სასიყვარულო პრელუდიასაც. აბსოლუტურად სხვადასხვა არის ამ შემთხვევაში კრიტერიუმები. თუ მას სექსით სექს უწოდებს ის მხოლოდ იმ მომენტს, როცა მამაკაცის ასო შედის საშოში, მაგ შემთხვევაში სქესობრივი აქტის ხანგრძლივობა ჩაითვლება ნორმალურად.
პირობითად, რა თქმა უნდა, იმიტომ ეს ყველაფერი ინდივიდუალურია, მაგრამ პრინციპში ნორმალურად ჩაითვლება, თუ ის იწყება მინიმუმ წუთი წუთნახევრიდან და გრძელდება რამოდენიმე წუთის განმავლობაში. არამც და არამც დაუშვათ 20-30, 40 ზოგს მიაჩნია, რომ 20-40 და ზოგი 1 საათიც, ეს კარგია ძალიანო რა. შეიძლება ქალისთვის კარგია, მაგრამ მამაკაცისთვის ეს არის ძალიან რთული. მინდა ფიზიკურად. შესაბამისად, ესე იგი, რამოდენიმე წუთი, მაქსიმუმ რამოდენიმე წუთი, მინიმუმ წუთი წუთნახევარი. თუ სექსში ჩვენ რადიომსმენელს მიაჩნია, რომ შედის ასევე წინასასიყვარულო პრელუდიაც, არა? წინასასიყვარულო პრელუდია საერთოდ ნორმალურად, თუ მამაკაცი მას აწარმოებს, მოყვარული მამაკაცი, რომელიც პატივს ცემს თავის სექსუალურ პარტნიორს და უყვარს ის ნამდვილად, არა? არამც და არამც არ უნდა იყოს 15 წუთზე ნაკლები, ну 12 წუთი, 13 წუთი, აი 10 წუთი და 10 წუთზე ნაკლები, ეს უკვე ну ცოტა. და არ გაგიკვირდება, ალბათ გაიკვირდებათ, რომ გითხრათ, რომ უმრავლესობა ჩვენი მამაკაცებისა საერთოდ არ ცნობს ესეთ ცნებას, როგორიც არის წინასასიყვარულო პრელუდია. კი, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამაზე და მე მგონი ჩვენი ესებესებიდანაც ბევრი რამ ჩანს. და ჩვენი რადიომსმენელები ძირითადად ქალები არიან ამ თემით, მე მგონი შეშფოთებულები. სრულიად სამართლიანად და საფუძვლიანად ცოტაშორის. ძირითადად რადიომსმენელებო, მე მანიშნებენ, რომ მოკლე საინფორმაციო გამოშვების დრო არის რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ბატონო ზურაბ, მე უბრალოდ მინდა გავაჟღო, რომ კითხვა რომელზედაც თქვენ გასცემთ პასუხს ჩვენს რადიომსმენელს, რომელმაც Facebook-ით მოგწერა ეს კითხვა, მენსტრუაციის წინა სინდრომისგან როგორ შეგვიძლია გამთავისუფლდეთო? იცით რა? ამაზე საინფორმაციოს მე ვუპასუხებ. აუცილებლად დარჩეთ ჩვენთან ერთად. კი ბატონო. ток-шоу უკრესებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მაშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და როგორც დაგვირდით, ვისაც ეს გაინტერესებთ, ახლოს მოიძიეთ რადიო მიმღებებთან, უღონ ბავშვები გაციეთ. 16 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის ეს გადაცემა არ არის განკუთვნილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დაფნა გახნაულ, ბატონ ზურაბ მარშანიას გადავცემ სიტყვას. სექსოლოგი ყოველ ეთერში და არა მხოლოდ დღეს, ყოველ სამშაბათს გვისმინეთ რადიო იმედის ტალღებზე საღამოს 10 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე. მაშასე ბატონო ზურაბ, მენსტრუაციის წინა სინდრომი როგორ გამთავისუფლდეთ მისგან? და თან იცით რა დააყოლა ამ ჩემს მსმენელმა? ხო, აი მამაკაცმა ეს რო არის, ისო ეს რა კატასტროფა არისო? ფავსებით ვეთახმა. ხო, ალბათ ვერც კი მიხვდებიან მამაკაცები, რასგან ვიცითო ამ ქალები ამ დროს? ფავსებით ვეთახმები რადიო მსმენელს, ნამდვილად ესეა. დანიელ არის არასასიამოვნო სუბიექტური შეგრძნებები არის დამახასიათებელი ამ მდგომარეობისათვის. ეს არის ის პერიოდი, როცა ქალი ესე გელოდება, ასე ვთქვათ, მენსტრუაციის მოსვლას და მენსტრუაციის წინა სინდრომი, ანუ პრემენსტრუალურ სინდრომსაც უწოდებენ ამას, რომელიც ხასიათდება უაღრესად არასასიამოვნო სუბიექტური შეგრძნებებით. პირველ რიგში ეს დაკავშირებული არის ნერვულ სისტემასთან და ნუ დამაიმედებს ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ქალისთვის ამ თვის სახით ეს დამახასიათებელია და რა არის საშველი? თუ ეს რა თქმა უნდა არის ფიზიოლოგიური, ეს ფიზიოლოგიური მოვლენა აბსოლუტურად. თუ არ არის ეს პათოლოგია, ძლიერი ძალიან ტკივილები და აუტანელი შეგრძნება და რაღაცა, სადაც უნდა ჩაერიოს აუცილებლად ექიმი. და ამ შემთხვევაში მე მინდა რადიოს მენდელს უთხრათ, რომ სექსოლოგი არ არის ამისი ექიმი, იცით? ასეთ მდგომარეობას უნდა მკურნალობდეს გინეკოლოგი, ენდოკრინოლოგი. ანუ გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგსაც უძახიან კიდე მაგას. თუ ესეთი შემთხვევა არ არის, საექიმო ჩარევა არ არის საჭირო, მაინც არის ეს უსიამოვნო შეგრძნებები, მაინც არის ეს პრობლემა, მაინც არსებობს ეს ფენომენი და იარსებებს მუდმივად. ამიტომაც ეს არის სერიოზული გამოწვევა და გამოცდა ტესტი ვისთვის? მამაკაცებისათვის. მამაკაცი ამ დროს უნდა იყოს მაქსიმალურად აქტიანი და მომთმენი. და უნდა ახსოვდეს, რომ ხალი ხანდახან ურევს ხოლმე თოში ერთხელ. მოდით თქვათ ესე რა. უნდა აიტანოს მამაკაცმა ეს, თუ ის არის ნამდვილი მამაკაცი და თუ მას უყვარს ხალი. მე ვფიქრობ, რომ სიყვარული ამას კი არა, უფრო მეცაც გააკეთებინებს მამაკაცს. და ვფიქრობ, რომ ახლა მაინც და მაინც რთული ამოცანაც არ არის ამისი გადაწყვეტა რა და კიდევ ერთხელ ვეთანხმები რადიო მსმენელს, რომ აი მამაკაცი ძალიან ძნელია, რომ მიხვდეს სინამდვილეში, ესე იგი რა, ძიმე განცდების წინაშე და უსიამოვნო
სუბიექტური შეგრძნების წინაშე დგას ამ დროს ქალი. ალბათ უნდა გაიცნობიეროს ეს საყვარელი ადამიანის განცდები და მაქსიმალურად დაუდგეს გვერდში ამ დროს. მოითმინოს უნდა რა, მეტი გამოსავალი არ არის. მამაკაცისთვის, მაგრამ ქალმა რა ქნას? Ну ხალმა რა უნდა ქნას ახლა თუ ეს მე ვახსენე კიდევაც ახლა თუ ეს არის ძალიან ასე ვთქვათ ძიმეთ მიმდინარე. რა მე გამამშვიდებელი დალიოს? რა თქმა უნდა შესაძლებელია და ამ დროს ნაჩვენები არის უფრო მცენარეული წარმოშობის სედატიური საშუალებები ნაკლებად ამ დროს მიღებულია მაგალითად ისეთი საშუალების დანიშნა როგორიც არის ბენზოდიაზეპინები ტრანკვილიზატორები რომელსაც იძახიან იმიტომ რომ იცით რა ტრანკვილიზატორებს ერთი თვისება აქვთ კერძოდ ბენზოდიაზეპინის ჯგუფისა ეს უნებელი პრეპარატებია ძალიან ეფექტურები განსაკუთრებით შფოთვითის სინდრომის მკურნალობის დროს ან შფოთვის დროს და ამ დროს გამოხატულია შფოთვითის სინდრომი ამ პრემენსტრუალური სინდრომის დროს და მათ შეიძლება განვითარდეს საკმაოდ მოკლე ხნის მიღების შედეგადაც დამოკიდებულება ამ პრეპარატებს. გასაგები. ეხლა ისტორიიდანაც მოვიყვან მაგალითს რა. ეხლა უпростаობას ძალიან კარგად ახსოვს ლეონიდ ბრეჟნევი. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ლეონიდ ბრეჟნევის სიკვდილის, ასე ვთქვათ, მიზეზი იყო უცნობი. სანამ მისმა პირადმა ექიმმა, ევგენი შაზოვმა, აკადემიკოსმა ეს არ გააჟღერა, ეს მოხდა 90-იან წლებში თუ აღწდები. შაზოვის მემუარები წავიკითხე ძალიან ყურადღები და ჩემთვის ეს იყო მოულოდნელობა, შოკიც იყო. აღმოჩნდა, რომ საბჭოთა კავშირის ლიდერი ფაქტობრივად ბოლო ლიდერი, რომელიც ხანგრძლივად იყო მეტნაკლებად სტაბილური საბჭოთა კავშირის, საბჭოთა იმპერიის სათავეში. გარდაცვლილა არც მეტი და არც ნაკლები ტრანკვილიზატორების მიღების შედეგად. დიდი დოზა მოუვიდა? არა, დიდი დოზა, უბრალოდ დამოკიდებულება განვითარდა იმის გარეშე, არ შეეძლო ესე იგი მას არსებობა. ექიმები უგზავნავდნენ მას ბენზოდიაზეპინებს, მაგრამ ის ახერხებდა თავისი ახლობლის, ესახლობელი იყო ექთანი. აი მისი საშუალებით, ესე იგი არალეგალურად, აი ჩაზოვისგან და ექიმებისგან, ასე ვთქვათ, მალულად შედიოდა მასთან აი ეს პრეპარატები. და ეს პრეპარატები მას ჭირდებოდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა ქრონიკული უძილობა. აი ამით გარდაიცვალა. ეხლა მე არ ვამბობ, ეხლა ყველას ისაც დამოკიდებულება განვითარდა, აუცილებლად გარდაიცვლება ბრეჟნევი, ღმერთმა დაიფაროს ყველა, მაგრამ ამის საშროება არის, ამიტომაც ასეთ დროს ეხლა ყოველთვის არის ეს მენსტრუაციის წინა სინდრომი ხო და ყოველთვის არის ეს არასასიამოვნო შეგრძნება, შეიძლება იყოს შფოთვა კიდევაც რა და დღის წესრიგში დგება ესეთი პრეპარატების დანიშნა. ზოგია ეს მცენარეული წარმოშობის და სპატაშორის ამ პრეპარატებს უწერიათ კიდევაც, ასე ვთქვათ, ჩვენებაში, რომ კარგია და ეფექტურია, ესე იგი, მენსტრუაციის წინა სინდრომი იყოს. შეიძლება. ახლა მე არ დავასახელებ კონკრეტულად ეს. კარგად იციან ექიმმა, გინეკოლოგებმა, ექიმმა, ნევროლოგებმა და ასე შემდეგ. ხო, მე მგონი ამომწურავე პასუხი მიიღო ჩვენმა მსმენელმა და ჩვენმა Facebook მეგობარმა. მე მინდა შეგახსენოთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ შეგიძლიათ დაგვიმეგობრდეთ Facebook-ში, მოგძებნეთ აკრძალული ხილი, აგრიბეთ ლათინურად ან ქართულად და დაგვიმეგობრდეთ. დააჭირეთ ღელაკს like და შეიტყობთ ჩვენს შესახებ ბევრ საინტერესოს. ასევე შეგიძლიათ მოусმინოთ ყველა იმ გადაცემას, რომელიც გამოგრჩათ, ან ყველა ის გადაცემა შეგიძლიათ მოისმინოთ, რომელიც საერთოდ არ მოგისმენიათ და წარმოგიდგენთ არ გქონდათ რომ ეს გადაცემა არსებობს და გადის პირდაპირ ეთერში, არა და უკვე მაისის თვიდან ეთერში ვართ, არა 2013 წლის მაისიდან ეთერში ვართ. ასე რომ საკმაოდ ბევრი გადაცემა დაგროვდა. მე მგონი თემებიც ისეთი ქონდა, არა ბატონო ზურაბ, ძალიან ზოგი სკანდალური, ზოგიც ესეთი, მე მგონი ძალიან საინტერესო ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგალითად პარაფილიებმა გამოიწვია საოცრად დიდი ინტერესი, ძალიან დიდი რეზონანსი, საოცრად დიდი რეზონანსი და 4 გადაცემა დაუთმეთ მხოლოდ პარაფილიებს. ასე რომ YouTube-ზე შეგიძლიათ ჩვენი მოსმენა აკრიფეთ აკრძალული ხილი მხოლოდ ქართული შრიფტით და მუსიკალური ჯგუფის შემდეგ უკვე მოვდივართ ჩვენ ერთ და იგივე სახელი ქვია ჯგუფი ვერ მოვიცილეთ არა? ვერც მოვიცილებთ, იმიტომ რომ ის ჩვენზე ადრე გაჩნდა, ამიტომ ყოველთვის პირველი ის მოდის და მეორე უკვე საძიებო სისტემა აგდებს ჩვენს გადაცემას. მადნაფიცები ვარ.
ასე რომ შეგიძლიათ ახლა გადაცემის განმავლობაში მოგწეროთ SMS-ები ნომერზე 9177891778. მე კი ბატონ ზურაბს უნდა დაუსვა ეს კითხვები, რომელიც წინა გადაცემიდან შემოგვრჩა. ვალი უნდა გავისტუმროთ. ვალი უნდა გავისტუმროთ აუცილებლად. ასეთი შეკითხვა იყო. შეკითხვა კი არ იყო, ძალიან საინტერესო ფორმულირებარი ადამიანის პრობლემის. ბატონო ზურაბ, მოკლედ რომ გითხრათ, ფხიზელი კურდღელი ვარ და ნასვამი ლომიო. ყველაფერი გასაგებია, აბსოლუტურად ყველაფერი გასაგებია და იცით რა, აი მაინც ხო იცით გამოცდილება რა არის. ძალიან დიდი ალბათობით შეიძლება ვივარაუდო, რომ ამ რადიო მსმენელს აქვს ნაადრევი ეკულაცია. ესე იგი, როი ძახის ნასვამი ლოთი ვარო, ესე იგი ლომი ვარო, ხო, პაპატიეთ. ესე იგი, იცით რა, ალკოჰოლს აქვს ეს თვისება, რომ ალკოჰოლის ქვეშ ეკულაცია ხანძლივდება. ეს იგი მამაკაცი სქესობრივ აქტს ასრულებს უფრო გვიან, მაშინ როდესაც არის ნასვამი. ცოტა ნასვამი, რა თქო უნდა. თვრალი თოა და ძლივს დგას ფეხზე, აფი არ გამოუვა. და აი როდესაც იძახის, რომ ლომი ვარო ამ დროს, უხანძლივდება მას სქესობრივი აქტი და ეს არის ჩემი ვარაუდი. ასე რომ შემიძლია ვთქვა ესეთი რაღაცა, რომ მცირედი ასე ვთქვათ დოზით ალკოჰოლიზმის პროპაგანდაში არ დამბოთ ბრალი, თუ შეიძლება რა. მაგრამ მცირედი დოზით 25-50 გრამი, ცოტა მეტი 75, 100 გრამამდე მაგარი სასმელი, მაგალითად ან მაგალითად ერთი ბოკალი ან ორი ბოკალი ღვინო, თეთრი იქნება თუ შავი. სექსის წინ მშვენიერი კარგია. ამ თვალსაზრისით ვეთანხმები, განსაკუთრებით ვისაც აქვს ნაადრევი ეკულაცია და ესე ნაადრევი ეკულაცია იმპურნალონ ჯობია. არა, საინტერესო შეკითხვა. კარგია, რომ რადიო მსმენელმა დაამატა, რომ არის ქალი. ორგაზმს ვახცევ მხოლოდ ერთ პოზაში, სხვანაირად ვერ. ანუ როცა ვარ ზევიდან. მაინტერესებს რატომ? ხედავს პოზაფია მაგას. მადლობთ. იცით რა, მარტივი არის, ძალიან მარტივია, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად ერთადერთი პოზა, სადაც 100%-ით, ასე ვთქვათ, აქტივობა არის ქალის ხელში. ესე იგი, ქალი მართავს 100%-ით სქესობრივ აქტს აი ამ პოზის დროს. შესაბამისად, მას მარტივად შეუძლია, ესე იგი, უფრო მარტივად, შედარებით უფრო მარტივად შეუძლია ორგაზმის მიღწევა. გასაგებია, ხო, როცა ქალი არის ზემიდან, ის არის აქტიური, მამაკაცი არის პასიური. ყველა სხვა პოზა ითვალისწინებს მამაკაცის უფრო მეტ აქტიურობას ქალთან შედარებით. ეს არ ნიშნავს, რომ ქალი ყოველთვის პასიური არ არის. ნორმალურია თუ არა ცოლქმარ შორის ანალური და ორალური სექსი? ცოლქმარ შორის, იცით რა, მოდი ვთქვათ ესე. ეს პრობლემა დაკავშირებული არის სექსოლოგიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, სფეროსთან და ამოცანასთან, ექიმი სექსოლოგისა და ცოლქმრული წყვილისა, რასაც ქვია მისაღებობის დიაპაზონის გაფართოება. იმიტომ რომ მთელი რიგი სექსუალური დისფუნქციების დროს, ისეთი თქვენ წარმოიდგინეთ, როგორიც არის ანორგაზმია, როგორიც არის დაუშვათ ინტერესის განელება, ან თუნდაც დაკარგვა სქესობრივი ცხოვრების მიმართ, არსებობს ესეთ სხვათა შორის ესეთი დიაგნოზი. ამ დროს მისაღებობის დიაპაზონის გაფართოება, ერექციული დისფუნქცია სხვათა შორის, ლიბიდოს დაქვეითებას, მისაღებობის დიაპაზონის გაფართოება, ანუ სექსის სხვადასხვა ნაირ სახეობების, ასე ვთქვათ, პრაქტიკა სამკურნალო ამოცანასაც ასრულებს გარკვეულ წილად. და მაშასადამე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ორივე პარტნიორისთვის ეს არის მისაღები, თუ ეს ორივე პარტნიორისთვის არის სასიამოვნო და არ არის არასასიამოვნო ერთ-ერთისთვის, მაინც ეს არის აბსოლუტურად მისაღები. შემდეგი კითხვა, რომელიც სხვა შორის დღეს კი არა და საერთოდ რაც არსებობს ეს გადაცემა, მსგავსი შეკითხვა ჯერ არ ყოფილა. ბატონო ზურაბს, იწვევს თუ არა ჩიყვი უშვილობას და არის თუ არა იმის ალბათობა, რომ წყვილი უშვილო დარჩეს? იცით რა, სამწუხაროდ ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია, ეს იქნება ასე ვთქვათ ჰიპოთიროიდოზი, ჰიპერთიროიდოზი და მრავალი სხვა, არის ძალიან ვერაგი ენდოკრინული აშლილობების ნაირსახეობა, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან ნეგატიურ გავლენას ახდენს რეპროდუქტიულ სისტემაზე. მათ შორის სამწუხაროდ შილოსნობის უნარზეც. თუმცა ესე იგი, ასე ვთქვათ, რომ ვთქვათ, რომ აი უშუალო მიზეზი შეიძლება არ გახდეს, მაგრამ ძალიან უარყოფით და ნეგატიურ გავლენას ახდენს სქესობრივ ცხოვრებაზე და მათ შორის ასე ვთქვათ რეპროდუქტიულ სისტემაზე.
ასე რომ სერიოზული მიხედვა უნდა და როდესაც მაგალითად ჩემთან მოდის რა პაციენტი, ეს იქნება მამაკაცი თუ ქალი, ამა თუ იმ სახის სექსუალური დისფუნქციით, მე აუცილებლად ძალიან დიდ ყურადღებას ვუთმობ ფარისებრო ჯირკვალსაც. Ну, а маши ის მშველის რომ მაინც მე სექსოლოგიიდან ენდოკრინოლოგია, სექსოლოგიაში ენდოკრინოლოგიიდან მოვედი, სექსოლოგიაში და რეპროდუქტოლოგიაში ჟორდანეს ინსტიტუტში მე მოვედი ენდოკრინოლოგიიდან. და ამიტომაც ეს ხელს მიწყოს, რა თქმა უნდა. ძალიან სერიოზულად არის, ასე ვთქვათ, ყურადღება მისაქცევი ექიმის მხრიდან და პაციენტის მხრიდანაც ფარისებრი ჯირკვალი. თუ არის რამე პათოლოგია, გამოკვლევის შედეგად დადასტურებული, რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს ნამკურნალები, რა თქმა უნდა, ექიმი ენდოკრინოლოგის მიერ და არასექსოლოგის მიერ. შემდეგი კითხვა ასეთია, ორალური სექსის დროს თუ გადადის შიცი? გადადის სამწუხაროდ. სამწუხაროდ გადადის. ეს არის ილუზია, რომ ორალური სექსი ეს არის შიცისაგან და სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებისაგან თავდაცვისა. თქვენ წარმოიდგინეთ, გონორეაც კი გადადის. გონორეა, აი გონოკოკი შეიძლება ადამიანი დასნებოვანდეს გონოკოკით ორალური სექსის საშუალებით. და შიციც რა თქმა უნდა, მით უმეტეს რომ ორალური სექსის დროს საკმაოდ მაღალი არის ალბათობა იმისა, რომ იყოს ტრავმირებული პირის ლორწოვანი გარსი და რა თქმა უნდა ორალური სექსის დროს ასევე კბილებით შეიძლება დაზიანებული იყოს სქესობრივი ორგანო, ხო? მამაკაცის სქესობრივი ორგანო. რაც შესაბამისად იწვევს მცირეოდენ სისხლდენას, ეს მცირეოდენი სისხლდენა თუ პაციენტი არის დაინფიცირებული იმუნოდეფიციტის ვირუსით, სამწუხაროდ სრულად არის საკმარისი დაინფიცირებისათვის. ასე რომ ორალური სექსიც აუცილებლად უნდა ჩატარდეს პრეზერვატივით. დაცული უნდა იყოს ორალური სექსი, ასევე როგორც ყველა სხვა სახის სექსი. კიდევ რამდენიმე კითხვა წინა გადაცემიდან. ქალთან რომ მივდივარ, ძალიან გვიან მიმაგრდება და რა მეშველება? იცით რა, უშველებელი არაფერი არ არის გენცვალე, იმიტომ რომ ეს არის ერექციული დისფუნქცია, ერექციის დარღვევა, ერექციის დარღვევის ნაირსახეობა, როდესაც ნუ ერექცია შეიძლება იყოს როგორც ერექციის მიღწევის გაძნელება, ასევე მისი შენარჩუნების გაძნელება, ან შეუძლებლობა. სავსებით განკურნებადია ესა, რა თქმა უნდა, უნდა მიმართოს ექიმ სექსოლოგს და უნდა იმკურნალოს. რაც მალე დაიწყება მკურნალობა, მითმეტია ალბათობა, რომ შედეგი იქნება დადებითი და მიღწეული იქნება ეს დადებითი შედეგი, ანუ განკურნება პაციენტისა უფრო მალე. ბადნოზურაბ, მე და თქვენ გვისაუბრია ამაზე და რო შევაჯამოთ ყველა ეს კითხვა, რომელიც ამ ხნის განმავლობაში მოგდის, ძალიან ბევრი კითხვა არის მასტურბაციაზე. მამაკაცების დრო არ გვეყოფა რა. ხო, დრო არ გვეყოფა ყველას რომ უპასუხოთ, მაგრამ ერთად ეს ყველაფერი ჟღერს ასე დაახლოებით. აი 4 კითხვა არის დაახლოებით ერთნაირი. ვარ ახალგაზრდა მამაკაცი, ეხლა ერთი გწერს მაგალითად 28 წლის ბიჭი ვარ და 28 წლის კლავ ბიჭია? არ არის ბიჭი. ხო. ხო და 28 წლის მამაკაცია არც თუ ისე, ასე ვთქვათ, ჯეელი რო იყვიან, ქალაფურად რო ვთქვათ და 28 წლის მამაკაცი უნდა ცხოვრობდეს სქესობრივი ცხოვრებით. ხო და დიდი ხანია სექსი არ მქონიო, წლების განმავლობაში არ მქონიო და ნაადრევი ორგაზმი შეიძლება გამოიწვიოს თუ არა ამანო. მე არის კითხვა ასეთი, რომ ძალიან ძალიან მინდა სექსი, არ მყავს არც ცოლი, არც საცოლი, არც ვინმე ქალი, რომელთანაც ვთქვათ აქვს რაღაცა ხანგრძლივი კავშირი. გაწდა ქალები საქართველოს. ის პრობლემა აქვს მამაკაცებს, ძალიან სერიოზული პრობლემა აქვს, რომ ქალები არ ყავთ. ხო და ამდენი მასტურბირებისგან გამოთიშული ვარ და რა მეშველება ესეთი SMS-ია? იცით რა, ეს უკვე მასტურბაცია ქარაფეშუაში არის, აქ ესე იგი ალბათ რაღაცა ფსიქოსექსუალური განვითარების შენელებასთან აქვს საქმე. იცით რა, აი ეს მსჯელობა, რომ აი ქალი არ არის და არავინ არ არის და ვაიმე რა ქნა და რა მეშველება და მასტურბაციის მეტი არაფერი დამჩენია და გამოგებინე კაცო, მთელი მსოფლიო არის აღფრთოვანებული ქართველი ქალის სილამაზით. და არ ვიცი, ისეთი გასავალია ქართველ ქალს ამ უცხოელებს შორის რა. სხვადასხვა ისეთი ქვეყნებიდან თხოვლობენ ქართველებს, სადაც სრულიადაც არ არიან ულამაზო ქალები რა. ყოფილვარ მაგ ქვეყნებში რა და ძალიან ბევრ სახელმწიფოს გულისხმობს. სხვადასხვა და მშვენიერი კარგი ქალები ყავს, მაგრამ მაინც ქართველები ურჩევნიათ რა და რა გახდა კაცო? ამ მამაკაცების მოსაწონი ვერ გახდა ქართველი გოგონები? არა, პირიქით. ო. გოგონებმა იციან თავის პასეთო. Ну, არ ვიცი რა, ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მამაკაცია დამნაშავე, უბრალოდ რა არის, იცით? აი ეს გამოხატულება, აი ესეთი აქცენტირება უკვე ზრდასრული მამაკაცისა მასტურბაციისკენ, რა არის, იცით? ეს უკვე გარკვეულწილად არის, ესე იგი, სიზარმაცის გამოხატულება. არ უნდა რა თავის შეწუხება რა.
იმიტომ რომ ქალი ხო ეს ადამიანია, ცოცხალი, რომელსაც მაპატიეთ ამ სიტუაციაზე, მაგრამ ხანდახან კოჭიც უნდა გაუგორო, ხანდახან ყვავილები უნდა მიართვა, ხანდახან კაფეში უნდა დაპატიჟო, თავი უნდა შეიწუხო, რა არ უნდა შეწუხება, ისე გაზარდა მისმა მშობელმა დედამ პირველ რიგში. რომ არ ვიდეხა ესეთი უხეში სიტყვა ვიხმარო, მაგრამ პარაზიტად რა. ალბათ ეს არის მიზეზი. იცით რა, მე სხვა მიზეზს ვერ ხედავ. მე ვიცით, თქვენ ძალიან ბევრი გაგიწყრებათ ახლა ჩვენი რადიო მსმენელები და იტყვიან რომ გამიწყრეს ბატონო. რომ მატერიალური შესაძლებლობა არ აქვს, არც იმ ყვავილის, არც იმ კაფესი და არც იმ კიდე ტაქსით წაყვანა წამოყვანის. იცით რა, გაზაფხულზე როცა ყოჩი ვარ და შემოდის 20 თეთრი ღირს რა. მაქსიმუმ 50 თეთრი. აი მე ყოჩი ვარ და ეს ვიღა იძლება ბატონო. არ არის ესე, იცით რა, აი ქართველი ქალი ეს შესანიშნავი არსებაა რა, აი დამიჯერეთ რა, დამიჯერეთ. აი ჩემთან საბედნიეროდ აი მატულობს პაციენტების ასე ვთქვათ რიცხვი. არ არის ქალთან მუშაობა ადვილი სექსოლოგისტვის რა და არც ერთი ექიმისთვის ხოთაშო ეს ყველა ჩემი კოლეგა ყოველთვის ჩივის. ქალი უდისციპლინოა, მაგრამ აი მამაკაცი ექიმი მაინც პირველში ხო და მეც ხო მათ შორის. აი მიუხედავად იმისა, რომ ჩივიან მამაკაცები, მაინც აქტოვანებული არიან თავიანთი პაციენტები, თვითონ რომ ქალთან მუშაობა საინტერესოა, იცით? ალბათ იმიტომაც, რომ რთულია. აბარა მარტივი ახლა საინტერესოა? მე მაგალითად მარტივი შემთხვევა სულ არ მაინტერესებს. რაც უფრო რთულია შემთხვევა, ის უფრო გამოწვევა, რაც მეტი მაქვს. Ну, ჩემი ალბათ. რაღაც რთული შემთხვევები აღარა გვაქვს, ბატონო ზურაბ. გადავირი, რაღაც უ მასტურბაციაზე მოდის კითხვები და არა, ну, მასტურბაცია. ხო, და აი კიდევ ერთი და ბოლო კითხვა წინა გადაცემიდან. ორი კითხვა არის, რომელიც მე საერთოდ ვერ გავიგე შეკითხვა თუ არა. მოკლედ, ყველას ეს პრობლემა აქვს. ძალიან ბევრი ერთნაირი გაუგებარი. ფორმულირება უჭირს ადამიანს, ცოტა ლოგიკოსთან აქვს პრობლემები რა. კი. კი, ნუ რა ვქნათ ახლა და როგორი ქართულით წერენ ახლა ეს? ალბათ არუსავლია ლოგიკა თავის დროზე უნივერსიტეტში ჩემი მეგობრისგან ბატონი დათოთევზაძისგან რა, ძალიან მკაცრი იყო ხოლმე ლოგიკაში და კარგად ასწავლიდა. ბატონო ზურაბ, აი ეს კითხვა უნდა წავიკითხო, აი როგორც არის მოწერილი. აი ვეცდები რომ აი ამ ფორმატში ჩავჯდე. აი დიდი ასო დამაკალს ხო უფრო აკამაყოფილებს. აი დამაკალს ბატონო ზურაბ. რაციონალური მარცვალი სხვათაშორის ამ ფორმულირებაში არის, იმიტომ რომ რომელ ფორმულირებაში რა დამაკალი ვინ არის? აი დამაკალი რა ქვია, დამაკალი ვინ არის? ბალზაკის ასაკის ქალი. ნუ ბალზაკის ასაკი 35-40-45 გადაცილებული პირობითად ესეთი ასაკი ითვლება და ამ დროს ფიზიოლოგიურად ესე იგი დამახასიათებელია ქალისთვის კესობრიულ ტალტოლვის მატება. მატება ამ ასაკში ქალს მეტად უნდა სექსი ვიდრე უფრო ახალგაზრდა ასაკში. თქვენ წარმოიდგინეთ, მამაკაცში პირიქით ამ დროს ძალიან ტიპიური და ძალიან ხშირი არის ლტოლვის შემცირება და ქალში მატება და ეს რა თქმა უნდა გარკვეულ დისჰარმონიის საფუძველს ქმნის და ამ შემთხვევაში ეს აქცენტი, რომელიც გაკეთებულია რადიო მსმენელების მიერ, გარკვეულწილად სექსოლოგიურად არის გამართული და სწორი. მაგრამ მეორე აქცენტი, რაც ეხება, ასე ვთქვათ, ასოს სიგრძეს, არის აბსოლუტურად არასწორი. პირიქით არის ჩემო ძვირფასო მსმენელო. იცით რა, სრულიადაც არ არის მათ შორის დამაკალის დასაკმაყოფილებლად აუცილებელი გრძელი ასო. პირიქით გრძელი ასო მე მყოლია პაციენტები მათ შორის ონლაინ კონსულტაციის დროსაც და ისედაც, რომელიც მოსულა გულ დამწვარი და გულნატკენი მამაკაცი, რა ვქნა ექიმო მიშველე რაღაცა, იმხელა ასო მაქვს, რომ არც ერთი ქალი ჩემთან კომფორტს ვერ გზნობსო, ძალიან ტკივილები აქვს. პირიქით არის საქმე, პირიქით. და მე მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ დაფნა ძალიან ბევრი კითხვებია მას მაღაზიაც ამ სასქესო ასოს სიგძეზე და აი ესეთი აბსურდული რა, მე მაქვს 17 სანტიმეტრი, 16, 18 და მე მინდა უფრო დავიგძელო და აბსურდი და ამ დროს 10, 11, ну 12 სანტიმეტრი მაინც თუ არი ერეგირებულ მდგომარეობაში, 10-ით შეიძლება, 11-ით ეს ითვლება ნორმალურ სიგძედ და სრულიად საკმარისი არის იმისათვის, რომ მათ შორის დამაკალმაც მიიღოს სექსუალური კმაყოფილება, ანუ მიაღწიოს ორგაზმს რა. ჩვენ ხო ვიცით, რომ ძირითადი ასე ვთქვათ ორგასტიული ელემენტი, ორგაზმის მიღწევის ძირითადი ასე ვთქვათ საშუალება, ეს არის კლიტორი, ხო? სად არის კლიტორი? ღრმათ არის? ხო არ არის რა? ნუ შესასვლელშია, საშოს კარიბჭეშია რა. კარგით რა ხალხო რა. მოვეშვათ რა ამ თემაზე, ასე ვთქვათ,
ისევ სლენგი უნდა ვიხმარო გაჭედვას, არ გვინდა. ცოტა რთული შეკითხვაა და ვეცდები, რომ ცოტა გავაკეთილშობილო, რომ თუ გამომივა. 6 წლის ასაკში გამოუბადეურეს, მაგრამ არ ვიცი ეს საშოში მოხდა თუ ანალურ შესასვლელში. ამის გააზრება 16 წლისას მოვახდინე და ძლიერი სტრესი გადავიტანე. ეხლა ვარ 22 წლის, მალე გათხოვებას ვფიქრობ, მაგრამ მეშინია. თუ ქალიშვილი არა ვარ, არ მიხვდეს ჩემი საქმრო. იცით რა, ეს არის ძალიან რთული თემა, აი რამდენიმე თემა არის გადაჯაჭვული ძალიან, ესე იგი პირველი ესაა სექსუალური ძალადობა. ну ამ შემთხვევაში ძალადობის ხრეპლი ეს გოგონა გახდა სულ ახალგაზრდა პატარა ასაკში, 16 წლის ასაკში, მოზარდის ასაკში, ეს რა თქმა უნდა უდიდესი ტრავმა და ეს იგრძნობა დაუშვათ უკვე აი თვითონ ამ გოგონას განწყობაშიც უკვე 22 წლისაა, მაგრამ აი ეს არა, უკაცრავა 6 წლის ასაკში გავა. 6 წლის ასაკში. 16 წლისას ეს გაიაზრა, ხო, უკაცრავად მეშემეშო. 6 წლის ასაკში, ბავშვობის ასაკში, ესე იგი პედოფილის მიერ იყო გაუპატიურებული. ეს რა თქმა უნდა უმძიმესი ტრავმა. მაგრამ მე მინდა რაღაცნაირად მაყოფილებით აღნიშნო და რაღაცნაირად აი ვანუგეშო ეს გოგონა რომ 22 წლისაა, გათხოვებას აპირებს. და აბსოლუტურად ესე იგი აი ძლიერი პიროვნება ყოფილა რომ მან გადალახა ეს ყველაფერი და ის ფაქტურად ის რო გათხოვებას აპირებს ისო საქმრო აქვს ეს ნიშნავს რომ ის უკვე გამარჯვებულია მან გამოიმარჯვა მან დაამარცხა ეს პრობლემა უმძიმესი რომელიც მის წინაშე იდგა და ის რაც დარჩა გადასაწყვეტი ვაი თუ მიხვდესო ჩემი საქმრო ისე იცით რა მე საერთოდ ურჩევდი მას რომ ყველაფერი უთხრას საქმროს რატომაც არა შეიძლება ერთის რჩევა მეც მივცე. რა თქმა უნდა. ბატონოზურა, აი. როგორც ხალმა უნდა მისცეს აბარა. თქვენ ხოიცით რომ არასდროს მე რჩევა აქ არ მიმიცი, არავისთვის მით უმეტეს რომ თქვენ ზიხართ აქ და მე რა უწევა. მე უბრალოდ აი ამ SMS-იდან გამომდინარე, მივხვდი ერთ რაღაცას რომ ადამიანმა ის ვერ გაიხსენა 16 წლის ასაკში, როდესაც ეს გაიაზრა, მან არ იცის მან დაკარგა თუ არა ქალიშვილობა, იმიტომ რომ მე არ ვიციო დღემდეო ეს მოხდა ანალში თუ ეს მოხდა ვაგინალურში? იცით რა, უპირველეს ყოვლისა უნდა დაიწყოს იმითით, რომ მან უნდა მიმართოს ექიმ გინეკოლოგს. აი ეს მინდოდა მერჩია, რომ იქნება ჯერ ექიმ გინეკოლოგთან მივიდეს ეს ჩვენ. აუცილებლად გინეკოლოგმა აუცილებლად ესე იგი უნდა გასინჯოს და ეგ საკითხი გადაწყვიტოს და რომც დაუშვათ დარღვეულიც იყოს არა საქალწული აპისტლიანობა. მე ვფიქრობ, რომ საქმრო იმ შემთხვევაში, როცა ის ყველაფერს ეტყვის, რა, მშვენივრად გაუგებს და ბედნიერიც იქნებიან. არაფერა საქმე მე აქ ვერ ხედავ და უშოთ დიდ ტრაგედიას. ადამიანი გახდა ძალადობის მსხვერპლი, რა, ბოლოს და ბოლოს 6 წლის ასაკში. ასე რომ როა რა ამ შემთხვევაში ცოტა ჩვენ დრო აღარა გვაქვს ბატონოზურაბ იმისთვის რომ გავაგრძელოთ რადიო მსმენელების SMS-ების კითხვა. ეს მოხდება უკვე ჩვენი გადაცემის მომდევნო საათში, ასე რომ მოთმინებით დაგველოდეთ წინ მხოლოდ საინფორმაციო გამოშვება და სარეკლამო ბლოკი. იყავით ჩვენთან ზვიფასო რადიო მსმენელები. დროებით. ток-шоу უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. ჩვენ კლავ ეთერში ვართ, ზერფასო რადიო მსმენელებო, მე კიდევ ერთხელ მინდა გამოგიცხადო ჩვენი ტელეფონის ნომრები 2921188 და 2921189. ასევე შეგიძლიათ დაგვიმეგობრდეთ Facebook-ზე, ჩვენ გვერდს ეწოდება ისევე როგორც ჩვენ გადაცემას აკრძალული ხილი, like დააკლიკეთ და ეს არის. დაგვიმეგობრდით, დაგვისურვთ ნებისმიერი შეკითხვას. ხოთ შეიძლება სანამ გადაცემის პირველი ნაწილი იყო ეთერში, ჩვენ დაგვიმეგობრდა ერთი რადიო მსმენელი, რა თქონდა ყველა ფერი ჩვენს გადაცემაში ანონიმურია, ასე რომ მის სახელს და გვარს მე არ გამოვაცხადებ. უბრალოდ ახალგაზრდა ყმაწვილი ჩანს, რომელმაც მოგწერა ბატონოზურაბ, რომ აღწევს ორგაზმს 36-60 წამში. და არის თუ არა ეს ნორმალურ? იცით რა, პრინციპში ალბათ არის მაინც ნაადრევი ეკულაცია. და საერთოდ განსაზღვრა ნაადრევი ეკულაციის არ არის ადვილი რა. არსებობს სპეციალური ტესტი, არის ესე იგი სადიაგნოსტიკო, ასე ვთქვათ, სპეციალური ტესტი, რომელიც Pfizer-ის კომპანიის მიერ არის შემოშავებული და ეს კითხვის სახეს ატარებს. შესაძლებელია მაგითაც პაციენტმა მაგალითად თავისთავადაც დაუსვას მაგის დიაგნოზი. მაგრამ ყველაზე მარტივი მაინც არის განსაზღვრა ნაადრევი ეკულაციისა ფრიქციების რაოდენობით, ანუ მოძრაობის რაოდენობით. ეხლა
როიძახის 60 წამიო, ესე იგი ეს რამდენი ფრიქცია საინტერესო. ეს უნდა იყოს 60 ფრიქცია. ბატონო ზურაბ, და მასტურბაციის დროსაც ფრიქცია? ბატონო? ხელის მოძრაობაც ფრიქცია? არა. ხელის მოძრაობა ეს არ არის ფრიქცია. ფრიქცია არის, ასე ვთქვათ, ხალის სასქესო ორგანოში მოძრაობა და მისი რაოდენობა. იცით რა, ფრიქცია გარდა იმისა, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, მოძრაობა ხალის საშოში, ეს არის საკმაოდ სერიოზული ფიზიკური დატვირთვაც მასტურბაციისგან განსხვავებით. ფიზიკური დატვირთვა სერიოზული, ეს 60 ცოტა არ არის ფათაშორის. 60 წამი. 60 ფრიქცია, ეს არის 60 წამი, ხო? ფრიქცია 1 წამია. და შესაბამისად ეს 60 მოძრაობა ეს საკმაოდ დიდი ფიზიკური ისაა და ცოტა რა. მაინც ცოტა. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი ალბათობით შეიძლება ითქვას, რომ ამ ყმაწვილს აქვს ნადრევი ეკულაცია, რომელიც საჭიროებს მკურნალობას. საკმაოდ ეფექტურია მაგის მკურნალობა ხშირ შემთხვევაში. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც პრობლემებიც არის მკურნალობის დროს, მაგრამ არსენალი საკმაოდ ფართია, ასე რომ მომართოს სექსოლოგს და მე ვფიქრობ, რომ განიკურნება. მე კიდევ საინტერესო კითხვა, რა თვისება აქვს პრეპარატ იმფანზას? იცით რა, იმფანზა ეს არის ძალიან საინტერესო პრეპარატი. დავიწყოთ იმით, რომ ეს არის ჰომეოპათიური პრეპარატი. მართლა? იე, ბატონო. იმფანზა თავისი შემადგენლობით, თავისი მექანიზმით, როგორც მისი მწარმოებლები, ეს რუსული პრეპარატია, რუსული წარმოების პრეპარატია, რომელიც წარმოდგენილია საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ქართულ ბაზარზე. საკმაოდ კარგი რეპუტაციითაც სარგებლობს ეს პრეპარატი. ესე იგი, მწარმოებლები სერიოზული კლინიკური კვლევების საფუძველზე ამტკიცებენ, რომ იმფანზას გააჩნია უნარი აზოტის ოქსიდის კონცენტრაციის მატებისა, რაც უშუალოდ, ესე იგი, ძალიან კარგ გავლენას ახდენს ერექციაზე. მე დავამატებდი ისე, რომ როგორც ჩემი პრაქტიკიდან, ასევე ლიტერატურული მონაცემებითაც და თვითონ, ასე ვთქვათ, მწარმოებლების მიერ ჩატარებული კვლევების მეშვეობითაც, დადგენილია, რომ იმფანზას გააჩნია სინერგისტული მოქმედებაც. კერძოდ, იმფანზით ჩატარებული მკურნალობის ფონზე უფრო ეფექტურად, ასე ვთქვათ, მუშაობენ ფოსფოდიესტერაზა 5-ის ინჰიბიტორები, ვიაგრა, ლევიტრა, სიალისი და ასე შემდეგ. ასე რომ, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ ერექციული დისფუნქციის მკურნალობა, ერექციული დარღვევების მკურნალობა, კომპლექსური მკურნალობის, ასე ვთქვათ, პარადიგმას მოიაზრებს, მე ვფიქრობ, რომ იმფანზას თავისი ადგილი აქვს კლინიკურ პრაქტიკაში. მეც ვიყენებ ფათაშორის. ასე რომ, კარგი პრეპარატია, უნებელი. ბატონო ზურაბ, ისევ უნდა გავაერთიანო რამდენიმე შეკითხვა. მოკლედ, მამაკაცებს საინტერესებთ ერთი სექსუალური აქტის მეტი, რატომ არ შეუძლიათ ღამის განმავლობაში? ეს არის ძალიან სერიოზული კითხვა და საინტერესო კითხვა და სხვათაშორის უშუალოდ არის დაკავშირებული ისეთ პრობლემასთან, როგორიც არის სხვათაშორის სქესობრივი ცხოვრების რითმი, სქესობრივი ცხოვრების რეგულარულობა და პერიოდულობა. რამდენი უნდა იყოს, როგორი უნდა იყოს სიხშირე, როგორი უნდა იყოს. სხვათაშორის აი ქორწინების დასაწყისში ყოველთვის ინტენსივობა სექსისა, ანუ სქესობრივი აქტის ჩატარების სიხშირე არის მაღალი. ზოგჯერ არის, ზოგჯერ კი არა, ხშირად არის თითქმის ყოველდღე თუ არა დღე გამოშვებით. მაგრამ როგორც წესი, გადის გარკვეული დრო, შეიძლება ეს იყოს 2 წელი, 3 წელი, საშუალოდ შეიძლება 1 წელი, შეიძლება 5-6 წელი, ეს დამოკიდებული არის მამაკაცის სქესობრივ კონსტიტუციაზე. ადამიანი როგორც წესი ფიზიოლოგიურად, ნორმალურად ყოველგვარი პათოლოგიის გარეშე მიდის კლებაზე ამ სქესობრივი აქტების რაოდენობისა, რა, კვირაში მაგალითად. ყოველდღე კი არა, არამედ კვირაში ორჯერ. ეს არ არის პათოლოგია და არანაირ მკურნალობას არ მოითხოვს. ეს არის, ესე იგი, სექსოლოგიაში არის ესეთი ტერმინი, პირობითი ფიზიოლოგიური რითმი. შევიდა პირობით ფიზიოლოგიური რითმში ცოლქმრული წყვილი. მათ შეიმუშავეს ის ოპტიმალური სიხშირე სექსისა, რომელიც მათთვის არის მისაღები და სასიამოვნო. მაგალითად, კვირაში ორჯერ, კვირაში სამჯერ და არა ყოველ დღე. რაც შეეხება ორჯერ და სამჯერზე, ეს უკვე აი დავიღალე ამის გამეორებით, წინა გადაცემაში ვლაპარაკობ და კიდევ. მე თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანი იმიტომ განიცდის იმას, რომ ორჯერ რატო არა და რატო სამჯერ არა,
საერთოდ არ უნდა იყოს ორჯერ და სამჯერ, როცა არის რეგულარული სქესობრივი კონტაქტი. მხოლოდ ესე იგი, აი როგორც არ არის რეგულარული, ბატონო, ალბათ ამიტომაც გვისვამენ ამ კითხვას. რეგულარული, მას აქვს ნაადრევი ეაკულაცია და უბრალოდ ქალს ვერ აკმაყოფილებს ერთის, ესე იგი პირველ ჯერზე და ამიტომ იძულებულია წავიდეს მეორეზე. აი მე გეტყვით რომ იმკურნალოს რა. იმ კითხვებიდან რომელიც მე გავაერთიანე, ერთი ძალიან განსხვავდება. ანუ საუბარი არის იმაზე რომ ქალთან მეორე და მესამე სქესობრივი აქტი აღარ გამოსდის, მაგრამ აქ ნახეთ როგორი მითითებს. ხო არა, ნახეთ რას გვითითებს, კი ძალიან გვიან ვახცევ ორგაზმსო. ძირითადად პრობლემა გვაქვს რომ ყველა გწერს ძალიან ადრე ვახცევ და ეს ადამიანი გწერს ძალიან გვიან ვახცევ. გაძნელებული ეკულაცია, ეს არის ცალკე ნოზოლოგიური ერთეული და საკმაოდ სერიოზული სამკურნალოა რა და ადვილი სამკურნალო რა თქმა უნდა. არის ნაადრევი ეკულაცია, არის გაძნელებული ეკულაცია. მეორე მყავს ეგეთ პაციენტს ხო შეიძლება. ახლა სტამბულში მოხსენება მაქვს საერთოდ ანეაკულატურულ სინდრომზე, როცა მამაკაცი საერთოდ ვერ ახერხებს ეკულაციას. ხორებაში არ ქონდა ორგაზმები. აი მე მაქვს კლინიკური შემთხვევა, მიმაქვს ახლა სტამბულში, სადაც არის ერთი მამაკაცის კლინიკური შემთხვევა აღწერილი, ჩემი პაციენტია ესა, რომელსაც 25 წელი საერთოდ არ ქონდა ეკულაცია და ორგაზმი სექსის დროს. განიკურნა. ახლა აქვს. ბატონო, ფაი ესეთი კითხვაა მოსული. ორგაზმს მხოლოდ ერთ პოზაში ვახცევ, სხვანაირად არ შემიძლია. რატომ? Ну, სავარაუდოდ ქალია ალბათ. ქალია. Ну, ამაზე ჩვენ უკვე უპასუხეთ, ესე იგი. იცით რა, მაშინ მიგვითითა პოზიცია და ეხლა არ ვიცით რა პოზიციაა. არ არის მითითებული, მაგრამ იცით რა არის. საერთოდ ასეთ დროს, როდესაც არის პრობლემები ორგაზმის მიღწევასთან დაკავშირებით, არა? ეს შეიძლება იყოს ტექნიკურ პოზებ ტექნიკურ პრობლემასთან დაკავშირებული, პოზასთან დაკავშირებული, შეიძლება სხვასთანაც იყოს დაკავშირებული. სექსოლოგთან უნდა მივიდეს ეს ქალი რა. ონლაინი თამ საკითხს ვერ გადავწყვეტავთ ჩვენ რა. და სავსებით შესაძლებელია რეალურია, თუნდაც აი წვილოვანი თერაპიის მეშვეობით, ეს ხო არის დისჰარმონიის გარკვეული სახეა რა, ეს ოპო დისჰარმონიის. ჩაებმება ამ პურნალობის პროცესში და ამ სექსოლოგიურ ტრენინგებში, სექსოლოგიურ თერაპიურ ტრენინგებში ქმარიც სექსოლოგთან ერთად და ყველაფერი კარგად იქნება რა. კონტაზურაფ ესეთ კითხვა, ვიაგრა აგზნებს თუ არა გოგონას? არა. არანაირი ზემოქმედება დადგენილი არ არის, თუმცა კლინიკური კვლევები ჩატარებული იყო, მაგრამ არანაირი მეცნიერულად დასაბუთებული, ასე ვთქვათ, ზემოქმედება ქალის, ასე ვთქვათ, სქესობრივ სისტემაზე დადგენილი არ არის. ვიაგრა ქალზე არ მოქმედებს. გამარჯობათ, მაინტერესებს, ქალი ასოს შერწყმით უფრო მეტად განიცდის ორგაზმს თუ ენით ალერსის დროს? Ну, ахло оргазмის მიღწევის ბევრი საშუალება არსებობს. შესაძლებელია, ასე ვთქვათ, ხელით. მანუალური პარტნიორს გააჩნია ვისო. მანუალური სტიმულაციის დროსაც შესაძლებელია, ორალური სტიმულაციის დროსაც, კუნილინგუსი ქვია მაგას. Ну, შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ესე იგი ვაგინალური სექსის მეშვეობითაც. ყველანაირად ეს დამოკიდებული არის იმაზე, თუ რამდენად ფართო არის მისაღებობის დიაპაზონი ცოლფრული წყვილისათვის. რაც უფრო ფართოა მე დავზენ არა, მით უფრო ადვილი არის ორგაზმის მიღწევა. ამიტომ ესე იგი გაფართოება ეს პრობლემაა, ეს თერაპიული პრობლემაა და მიზანიც არის ესე იგი თერაპიისა სექსოლოგიისთვის. აი და ეს სერიოზული კითხვა, მაქვს გულსის ზარხთა დაავადება სტენოკარდია, რის გამოც თავს ვიკავებს სქესობრივი ცხოვრებისგან. რა პრეპარატით ვიმკურნალო ვარ ახალგაზრდა მამაკაც? ამ შემთხვევაში ესე იგი საკითხი უნდა გადაწყდეს, მე ბევრი მყავს ესეთი პაციენტები სამწუხაროდ. როდესაც ჩვენ ვდგებით დილემის წინაშე, დილემა არის არა მარტო პაციენტის წინაშე, შეიძლება to be or not to be. ჰამლეტის ეული, ესე იგი, იყოს სექსი თუ არ იყოს სექსი. ამ შემთხვევაში დილემა დგას სამი ადამიანის წინაშე. როცა ლაპარაკი არის გულსის ძაფთა დაავადებაზე, პირველი რა თქმა უნდა ეს არის პაციენტი, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანი არის ორი ექიმის როლი. ერთი ეს არის სექსოლოგი და მეორე ეს არის კარდიოლოგი. აი ამ ორი ექიმის, ასე ვთქვათ, მჭიდრო თანამშრომლობის პირობებში უნდა გადაწყდეს საკითხი, რამდენად მისაღები და შესაძლებელი და უსაფრთხო არის მამაკაცისთვის სექსი ასეთ დროს და სხვადასხვა პრეპარატების გამოყენება, მათ შორის ფოსფოდიესტერაზა 5-ისა. შესაბამისად, თუ დგას ალტერნატივა ესეთი, საფრთხის წინაშე დადგეს მამაკაცის სიცოცხლე, თუ მან გააგრძელოს სექსი, ფალსახათ უნდა იქნეს მიღებული გადაწყვეტილება ორივე ექიმის მიერ იმის სასარგებლოდ, რომ სიცოცხლე შეუნარჩუნდეს მას.
სიცოცხლის შენარჩუნება, ეს არის პრიორიტეტი ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ, იმიტომ რომ მე მინდა ხაზი გაუსვა და ჩვენ რადიომსმენელებს შევახსენო აქსიომა, ასე ვთქვათ, მძიმე ძალიან აქსიომა, რომელიც ყოველთვის ახსოვს ექიმს. ეს უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ეს არის არავნო, ხო? არ უნდა ვავნოთ ჩვენ. რომ კურნალობ ჩვენ დაუშვათ რაღაცა ერექციულ დისფუნქციას, ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ პაციენტის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დავაყენოთ. და მეორე აქსიომა ეს არის, რომ ექიმს ყოველთვის უხდება არჩევანის გაკეთება ცუცადა უარეს შორის. ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს არის ჩვენი ბედისწერა, ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, გოლგოთა. არავინ არ მაიძულა მე და ჩემი კოლეგა, რომ ეს პროფესია ძალით არ გამიშვეს მე სამედიცინო. რა თქმა უნდა, არჩევანი იყო თქვენი. ეს ჩემი გონიერი არჩევანი იყო და მე ამ მძიმე მისიისთვის მზადა ვარ და ვასრულებ. ისე როგორც ეს შემიძლია. როგორ ვასრულებ, ეს პაციენტებმა უნდა შეაფასონ. ბატონო ზურა, მამაკაც რომელსაც სექსუალური ლტოლვა აქვს, რომელი წამლით შეიძლება დააცხროს ეს ლტოლვა? აი, ვიღაცა თავის ლიბიდოთი არის შეწუხებული. იცით რა, თუ ლიბიდო შემაწუხებელი ხასიათის არის და ეს არ არის დაკავშირებული რაღაც დაუშვათ სხვა პრობლემებთან, არა? იმიტომ შესაძლებელია ეს ლიბიდო მას უნდა დათრგუნოს რაღაცა სხვა გარემოებიდან გამომდინარე. თუ ეს დაკავშირებულია დაუშვათ ორიენტაციასთან, შესაძლებელია ეს დაკავშირებული იყოს ცხოვრების წესთან, რაღაც ასე ვთქვათ, მის არჩევანთან, ხო? თუ ეს დაუშვათ რელიგია თუ სხვა. Ну, ყველაფერი ინდივიდუალურად უნდა იქნეს ეს ყველაფერი ექიმის მიერ შეფასებული. ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ სექსოლოგს ძალუქს სამამოცანის გადაწყვეტა უნდა დაიცვას სწორი დიაგნოზი, არის თუ არა სახეზე სქესობრივი ლტოლვის მომატება. ეს პათოლოგია. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მკურნალობა საჭიროა. დათრგუნვა ალბათ სწორი არ არის დათრგუნვა. უბრალოდ ესე იგი უნდა უმკურნალოთ ჩვენ იმ მდგომარეობას, რამაც გამოიწვია ეს პათოლოგიური ლტოლვა, ხო? ამ შემთხვევაში დიდი ალბათობით ესე იგი რაღაც ფსიქიკურ აშლილობასთან გვაქვს საქმე. ესე იგი ფსიქიკურ აშლილობა ეტიოპათოგენეზური მიზეზს უნდა უმკურნალოთ და რა შედეგს, ხო? მე ვფიქრობ, რომ მაგ სამკურნალო არის ის აშლილობა, რამაც ეს გამოიწვია. აი ესეთ კითხვა, გამარჯობა, იქნებ მითხრათ, რატომ ამბობენ ქალები უარს ანალურ ურთიერთობაზე? იცით რა, ახლა ყველა ინდივიდუალურ შემთხვევაში ამ მამაკაცმა უნდა ქალს კითხოს რა. თუ არა ზურა მაშენია. არა, ექიმ სექსოლოგს. რატო მე მიყვარს ესეთი სექსი ქალთან და რატო მეუბნება ქალი ვარსო? თუ ქალისთვის ეს მიუღებელია, ესე იგი ლაპარაკი ზედმეტია მაშინ ამაზე, რა. მე არ ვიცი ახლა. რა ვიცი, ან ტკივილის შეგრძნება, ან ზიზღის შეგრძნება, ან არ ვიცი. Ну, ан лубриканტის гараже. Лубриканტის гараже შეიძლება აკეთებენ მაგას და ახლა, ну, ეს ყველაფერი უნდა გადაწყდეს სექსუალურ პარტნიორთან გაარკვიოს რა ურთიერთობა ეს მისაღებობის დიაპაზონთან დაკავშირებით და ესე იგი, რამდენად მისაღებია? თუ მისაღები არ არის, ქალისთვის რაზეა ლაპარაკი? რა თქმა უნდა, შეიძლება. რამდენ წლამდე იზრდება მამაკაცის სასქესო ორგანო? ესე იგი, სანამ დამთავრდება სქესობრივი მომწიფების პროცესი. შეიძლება გაჭიანურდეს სქესობრივი მომწიფების პროცესი იმ შემთხვევაში, თუ პათოლოგიასთან გვაქვს საქმე. ეს პათოლოგია არის ჰიპოგონადიზმი. თუ ამა თუ იმ მიზეზით ეს იქნება გენეტიკური, თუ მაგალითად კლაიფეტერის სინდრომის შემთხვევაში, თუ ეს იქნება დაუშვათ გონადოტროპინების სეკრეციის, ასე ვთქვათ, დაზიანების დარღვევის შედეგი, თუ ასე ვთქვათ, ვერ განვითარდა დროულად, მაშინ რა თქმა უნდა მკურნალობა არის საჭირო, ჰორმონოთერაპია, ჩანაცვლებითი ჰორმონოთერაპია, ან ტესტოსტერონი თან გონადოტროპინებით, ხო? და ამ შემთხვევაში შეიძლება, ну, მე მქონია პრაქტიკაში შემთხვევა, რომ ასეთი მკურნალობის შედეგად მდგომარეობა გამოსწორებულა. ახლა ისე რომ ეს ზრდა ახლა რა თქმა უნდა არ იქნება, მაგრამ ну, გარკვეულწილად მეორად სასწაულს ნიშნებს, უფრო ვითარდება. აი, ერთი და იგივე. მე მყავს ერთი პაციენტი, რომელიც 26 წლის არის და გავს 12 წლის ბიჭი. ერთი და იგივე ავტორი ყავს ამ ორ SMS, აუცილებელია თუ არა ქალთან პირველად სექსისას პრეზერვატივის გამოყენება და ისევ პრეზერვატივზე აქვს მეორე შეკითხვა, სექსი უფრო მეტად კარგი რომელი შეიძლება იყოს, პრეზერვატივი თუ უპრეზერვატივი? Ну, კარგი სექსი რა არის ხა ჩემთვის? Კარგად არ არის გასაგები, მაგრამ ზოგს მოსწონს პრეზერვატივით სექსი. ზოგი ძალიან ხშირია აი პრობლემები, ასე ვთქვათ, სქესობრივ აქტთან დაკავშირებით მამაკაცებთან ძირითადად. ქალებსაც აქვს ეს პრობლემა სხვა შორის, აი მიუღებლობა პრეზერვატივ ეს უფრო ხშირად მამაკაც.
მამაკაც ხშირად, ну, მაგალითად ერექციულ დისფუნქციას უკავშირებს პრეზერვატივის გამოყენებას. ასე არის თუ ისე, დაუშვათ, როდესაც სექსი არის მუდმივ პარტნიორთან, არა? Да, родесац არ არის საშიშროება. Ну, в любом случае, ну, არა აქვს რა ადამიანს სექსუალურად გადამდები ინფექცია. რა თქმა უნდა, დასაშვები არის პრეზერვატივით, მაგრამ უცნობ პარტნიორთან, ახალ პარტნიორთან, ну, რა თქმა უნდა, უნდა ჩატარდეს პრეზერვატივით. ელემენტარულად თუნდაც სქესობრივი გზით გადამდები ინფექციების პროფილაქტიკის მიზნით ეს. ეს არის ამბანური ჭეშმარიტება. ქალისთვის კვირაში ერთხელ საკმარისია სექსი თუ არა? ცითრა ადამიანზეა დამოკიდებული, ცოლფრულ წვილზეა დამოკიდებული, პარტნიორულ წვილზეა დამოკიდებული. შეიძლება იყოს საკმარისი 10 დღეში ერთხელ, კვირაში ერთხელაც. შეიძლება ზოგიერთისთვის მაგალითად ყოველ დღეც ცოტა იყოს რა. გააჩნია რა ორივეს რა. როცა ქალი ვერ იღებს სიამოვნებას, როგორ უნდა მოიქცეს, გვეკითხებიან. როცა ვერ იღებს სიამოვნებას, უნდა დაადგინოს რა მიზეზით ვერ იღებს, რაშია საქმე. შეიძლება იყოს შეუთავსებლობა პარტნიორთან, ანუ სოლკმრული ან პარტნიორული სექსუალური დისარმონია. ამას ჭირდება მკურნალობა სექსოლოგთან. შესაძლებელია ეს გამოწვეული იყოს რაღაცა პათოლოგიით. მამაკაცის მხრიდან ამ შემთხვევაში ძალიან ხშირია ნაადრევი ეაკულაცია. მე ურჩევ მას, ჩვენ რადიოსმენელ მანდილოსანს, გაარკვიოს, ხომ არა აქვს მის პარტნიორს, სექსუალურ პარტნიორს ნაადრევი ეაკულაცია. ეს არის მიზეზი ხოთაშორის ანორგაზმის ხშირად. გარდა მაგისა, შესაძლებელია ამის მიზეზი იყოს კიდევ ქალის პათოლოგიაც. მაგალითად, ჰიპერპროლაქტინემია, ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია, ვილაპარაკეთ დღეს ფარისებრულ ჯირკვალზე, დისპარეუნია, მაგალითად, შეიძლება დისპარეუნია არის მკივნეულის კესობრივი აქტი. როცა ქალს ტკივა სექსის დროს, ის ორგაზმს მიაღწევს. არა, რა თქმა უნდა. გარკვევა უნდა რა, სექსოლოგი უნდა ყველაფერს ამას. ხო, ღამე ძილის დროს მომდის ერექცია და რისი ბრალია, უგეკითხები. ძალიან კარგია რომ მოსდის. ეს არის კარგი სინდრომია, კარგი სიმპტომია, უბრალოდ ჭყალებში რა თქმა უნდა სიმპტომი. იმიტომ რომ ესე იგი ეს ნიშნავს რა, იცით, ჩვენ ამას უწოდებთ სექსოლოგიაში სპონტანური და სიტუაციური ერექციები. სპონტანური, როცა თავისთავად ღამე ან დილა ადრიანეცის ხოლმე ასე თქვა ერექცია, თავისთავად არ ეკითხება ადამიანს, ძინავს და არის ერექცია. ეს ძალიან კარგია. აი, როდესაც არ არის, ან როდესაც მკვეთრად მცირდება ესე იგი ასეთი სპონტანური ერექციების რაოდენობა, ეს უკვე, ну, არ ვიტყვირო განგაჟში, მაგრამ არის საყურადღებო რა. ეს მიმთითებს იმაზე, რომ სადღაც ესე იგი ლიბიდოს დაქვეითებას შეიძლება კონდეს ადგილი ასეთ შემთხვევაში რა. და სანამ საინფორმაციო გამოშვება გავა რადიომედის პირდაპირ ეთერში, ერთ-ერთი იმ კითხვათაგან, რომელიც ძალიან ხშირად გვესმის. ყოველდღე მასტურბაცია მავნებელია ბიჭისთვის? ასაც გააჩნია. Ну бичи варо это сейчас 28 წლისაც სიძახის ბიჭი ვარო და 17 წლისაც სიძახის ბიჭი ვარო. 28 წლის ბიჭი არ არის. 28 წლის ბიჭი არ არის და თუ თინეიჯერულ ასაკშია, რა თქმა უნდა, ეს არ არის დაკავშირებული ესე იგი რაღაც საფრთხესთან, არანაირ საფრთხესთან არ იქნება ეს დაკავშირებული. მაგრამ თუ ესე 28 წლის ადამიანი თუ მეტი არაფრით არ არის დაკავებული სქესობრივი ცხოვრებით, არ ცხოვრობს და მარტო მასტურბაციით არ დაკავებული, მე ფიქრობ რომ ნუ აკ მას ეს უნდა რაღაცნაირად დისკომფორტს უქმნიდეს და ის უნდა ცდილობდეს ამ მდგომარეობიდან რაღაცა გამოსავლის მოძებნას რა, თუნდაც სექსოლოგის მეშვეობით. აი, ეს არის ჩემი რჩევა. კეთილი, გავდივართ საინფორმაციო გამოშვებაზე და დაუბრუნდებით უკვე ბოლო ბლოკი არის 15 წუთიანი, შევეცდებით ყველა კითხვაზე გავცეთ პასუხი. კი ბატონო. როებით, აბა ძირფასო რადიოს მენელებო. ток-шоу უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. მაშასე ბოლო 15 წუთი ჩვენი გადაცემის და აი მე მგონი ნაკლები კიდეც. მოკლედ უნდა მოვასწროთ ბატონო ზურაბ, გავცეთ პასუხი ჩვენს რადიომს. სანამ პასუხს გავცემ დაფნა გენაცვალე, მე მაინც მინდა რაღაცნაირი დღეს ცოტა ესეთი არაჩვეულებრივი დღეა ჩემთვის რა და ჩვენი გადაცემის პროფილიც ესეთია რა არის. ახლა ჩვენი ძირითადი მიზეზი არის ბედნიერი ქორწინება და საოჯახო ბედნიერება და ცოლქრული ბედნიერება, ხო, როდესაც უსურვებ აბსოლუტურად ყველას. და მე მინდა დღეს ჩვენ რადიომსმენელებს ყველას, ვინც დაქორწინდა 28 იანვარს, მოულოცო თქვენი ჩამადობით.
ჩემი და ჩემი მეუღლის თამადობით. რა თქმა უნდა, რადიოსმენელებს ულოცავ, მე იმედი მაქვს, რომ ჩემი მეუღლე ახლა საფრანგეთში იმყოფება ჩემ შვილთან, მაგრამ ალბათ უსმენს. უსმენს ონლაინში ჩვენ გადაცემას ინტერნეტით და მინდა მოულოცო ჩემ მეუღლეს აი ჩვენი შეულების 20 მე 17 ბევრია უკვე ბევრი აღარა ვარ ახალგაზრდა აღარა ვარ და ულოცავ რა თქმა უნდა ყველას ვინც აი ამ 28 იანვარს დაქორწინდა სულ ცოტა ხნის წინ შეიძლება დღეს დაქორწინდა ვიღა პირველ რიგში ულოცავ ვინც ვისაც დღეს ჰქონდა ქორწილი და დაქორწინდა და ჯურისწერა რა თქმა უნდა სულითა და გულით ულოცავ და 27 კი არა 127 წლის მე კიდე გაიხსენებინოს ეს ბედნიერი დღე. რა ვქნა ახლა ესეთი ახლა ესეთი ლამაზი მოლოცვის შემდეგ უნდა გადავიდე იმ კითხვაზე რომელიც მოვიდა და მისი თადარიგიც დადგა. უპასუხოთ. ჰიგიენის მიუხედავად 100-ზე უსიამოვნო სუნი მაქვს აგერადიო მსმენელი წერს. კარგია რომ ჰიგიენურ ნერვებს იცავს, მე მგონი ზედმეტი არ არის ჰიგიენის ნორმების გასცენება. მე მაგალითად ურჩევდი ყველა მამაკაც ხალს აჭირდება ეს. დიდ უმრავლესობას ყოველ შემთხვევაში. ესე იგი აუცილებელი არის აი როგორც პირსიბანს ყოველდღე რა, ესე ყოველდღე უნდა დაებანოს მამაკაცმა სასქესო ორგანოები, გარეთა სასქესო ორგანოები რა თქმა უნდა. და ეს უნდა მოხდეს ყოველდღიურად დღეში ორჯერ თბილი წყლით. უმჯობესი არის გამოყენებული იქნეს ბავშვის საპონი. ველაზე უფრო ინდიფერენტულია და ნაკლებად აღიზრდა. საერთოდ გენიტალიები მამაკაცისაც და ქალისაც ძალიან გრძნობიარეა. ის გრძნობიარეა თანამედროვე, ასე ვთქვათ, საპნების და დუშგელების მიმართ, რომელიც საკმაოდ ალერგენობის მაღალი ხარისხით ხასიათდებიან. ამიტომაც სამ შემთხვევაში მე მაინც ურჩევდი, რომ გამოყენებული იქნეს ბავშვის საპონი. თუ ჰიგიენა არ შველის ასე დროს, ხო? და აი რაღაც უსიამოვნო სუნია, თუ ეს უსიამოვნო სუნი რაღაცნაირად არის თანხვედრილი გამონადენთან, ღრიე გამონადენთან არა, შარცადენიდან, ურეთრიდან, რა თქმა უნდა, მე ურჩევდი ექიმთან მიმართვას და ურნალობის ჩატარებას. იქ შესაძლებელია იყოს რაღაც ასე ვთქვათ ანთებითი პროცესი, რომელიც კარგად ექვემდებარება ურნალობას. არაფერ დიდ საშუალებას აწარმოადგენს, მაგრამ უსიამოვნოა, ხო? შეიძლება გამოიწვიოს სუნი. ასევე აი აინტერესებს ჩვენს რადიო მსმენელს, სად შეიძლება ნაცხის სპერმის და ნაცხის ანალიზის აღება? რომელ ექიმს უნდა მივმართო? აბსოლუტურად ყველა კლინიკაში შეიძლება ამ ანალიზის გაკეთება, მაგრამ ძალიან სწორად არის პასუხი დასმული. თავისთავად მარტო ანალიზი პაციენტისთვის არანაირად ინფორმატიული არ არის. ამ ანალიზის ასევე როგორც ყველა სხვა ანალიზის ეს იქნება სპერმოგრამა, სპერმომორფოციტოგრამა ქვია ბოლომდე. თუ ეს ურეთრის ნაცხი, ანუ შარცადენიდან ესე იგი აღებული ნაცხის ბაქტერიოსკოპია, ესე არის ზუსტი სახელი, მოითხოვს ინტერპრეტირებას ექიმის მიერ. კვალიფიცირებულმა ექიმმა ვინც ერკვევა ამაში, მან უნდა გააკეთოს ეს. ესე იგი, ნუ ყველა კლინიკაში შეიძლება იყოს სპეციალისტი, ხო? შეიძლება იყოს ესე იგი უროლოგი, ვენეროლოგი, სექსოლოგი შეიძლება, ანდროლოგი. ერკვევიან რა ამ საკითხში, ხო? საკმაოდ საქართველოსი ამ თვალსა ესეთ ახლა მე ვიტყვი რომ მაღალი დონეა. არ არის დაბალი დონე. კიდევ ასეთი კითხვა. მოგესალმებით, მაინტერესებს რატომ იყო პირველი ეაკულაცია ყველაზე სასიამოვნო და არა შემდგომი სხვებიო? ხო, მოდი ვთქვათ ესე პირველი ყველაფერი სასიამოვნოა. შეიძლება უსიამოვნოც იყოს სხვათა შორის რა. პირველი ეაკულაცია და პირველი ორგაზმი ხშირად ესეც ხდება. თუ პირველი სასიამოვნო იყო და მეორე ისე სასიამოვნო არ არის, ну გარკვევა უნდა ეცით ყველაფერ ამას. ამას ქვია საერთოდ ორგასტიული შეგრძნების, ანუ ორგაზმის გაფემქრალება. შესაძლებელია ეს პათოლოგიასთან იყოს დაკავშირებული, მაგრამ ასე ონლაინით ამის გარკვევა ძნელია. ამას შეიძლება სექსოლოგიური ანამნეზის გაღრმავებული შესწავლა და ანალიზი. შეიძლება თუ არა ცოლ ქმარმა ერთმანეთი დააკმაყოფილოს ორალურად? შეიძლება. თუ ეს მას მოსწონთ, ძალიან კარგია დააკმაყოფილონ. რატომაც არა. თუ არ მოსწონს ერთ-ერთ მათგანს, რა თქმა უნდა არ ვარგა. თუ ორივეს არ მოსწონს და მაშინ საერთოდ რაზეა ლაპარაკი? არა, თუ ორივეს მოსწონს და ერთმანეთს უმალავენ, გაუმხილონ ერთმანეთს და გახდნენ ბედნიერები.
ისევ მასტურბაცია, სულ მასტურბაცია, ბატონო, მთელი ეს SMS-ები არის მასტურბაციის შესახებ. მასტურბაციის დროს არ მიმაგრდება ძალიან მაგრად. მასტურბაციას ვეწევი ყოველ დღე გამოშტერებული ვარ, მასტურბაციის კითხვის დიდი უმრავლესობა ეხება მასტურბაციას და ქალებისა ეხება ქალიშვილობის ინსტიტუტს. ნუ ეს ესეა, ჩვენი ქვეყნის რეალობა ეს არის რა. ამ ორ თემაზე არიან ძალიან პირველ ღამეს გოგოს საშოდან სისხლი თუ არ წამოვიდა, როგორ მივხვდე რომ ქალიშვილია, აი პატარა ბიჭი ალბათ 25 წლის ვარ, აგერ ხვდები. ისეთ რა, 25 წლის კაცმა იმდენი უნდა იცოდეს, იმდენი უნდა კონდეს კესობრივი განათლება, რომ იცოდეს მყარად, რომ ქალწული, როდესაც აქვს პირველი კესობრივი აქტი პირველ საქორწილო ღამეს, ესე იგი სულიადაც არ არის აუცილებელი, რომ ამ ქალწულს წამოვიდეს სისხლი და ეთკინოს. აბსოლუტურად არ ეთკინება და შეიძლება აბსოლუტურადაც არ წამოვიდეს ერთი წვეთი სისხლი. და როგორ უნდა მიხვდეს 25 წლის ბიჭია და აინტერესებს, როგორ უნდა მიხვდე ქალიშვილი თუ არ არის ქალიშვილი? პირველი საქორწინო ღამე და ქორწინება, ეს ტესტირება კი არ არის, არის თუ არა ქალიშვილი. ეს არის ორი შეყვარებულის სულიერი და ფიზიკური შერწყმა. და თუ მას ცოლი მხოლოდ იმიტომ მოყავს, რომ შეამოწმოს, რომ არის ქალიშვილია რა, ну, არ ვიცი რა, ახლა მე ესეთი ადამიანისთვის ცოტა სხვა ეპითეტები მაქვს, ასე ვთქვათ, მომარჯვებული, მაგრამ ჩვენ რადიო მსმენელს მაგას არ ვაკადრებ რა. ცოტა გაანძრიონ ტვინი რა. ბატონო ზურაბ, ხორცინება იმისთვის არ არის, რომ ტესტირება გაკეთდეს, არის თუ არა შენი ესე ვთქვათ მიჯნური ქალიშვილი. თუ არის ქალიშვილია რა, ის ეტყვის მაგას. და თუ უყვარს არა, ის დაუჯერებს, რომ ის ნამდვილად არის ქალწული. თუ არ არის არა, მერე რა რო არ არის რა, თუ უყვარს არა და ქალმა გაომხილა რა, მას ყავდა სხვა შეყვარებული და დაკარგა მასთან ქალწულობა, მაგრამ ეხლა ის აღარ უყვარს და ეს მამაკაცი უყვარს. რატო არ უნდა მოიყვანოს სულად, გამაგებინეთ ეს. არა, ანიმ გოგომ რა დააშავა 6 წლის ასაკში რო გაა. ანიმან რა დააშავა, ვინც გააპატიურეს. ან შეიძლება მაგალითად ფიზიკური ვარჯიშის დროს, ესე იგი დაუშვათ აი ტანვარჯიშის რაღაცა ილეთები არსებობს, სადაც შეიძლება მასაც დაირღვეს ეს საკუთრივ აპკის თლიანობა. ან შეიძლება ანატომიურად საერთოდ არ კონდეს საკუთრივ აპკი ქალს. ხდა არის გარკვეულ პროცენტში ესეც არის. რა დააშავა ამან? ისე რა, ცოტა დაუფიქრდეთ რა ამ საკითხს რა, ცოტა უფრო. მე მგონი ჩვენ დასასრულისკენ მივდივართ და კიდევ ერთხელ ვეტყვით რადიო მსმენელებს, რომ თქვენ მიბრძანდებით ძალიან სერიოზულ კონფერენციაზე სტამბოლში. ასევე აპირებთ უმანკოების მუზეუმის მონახულებას და მე მგონი უპრიანი იქნება, რომ თქვენი დაბრუნების შემდეგ ჩვენი გადაცემა მიუძღვნათ პირველ ღამეს, რომელზედაც ძალიან ბევრი რადიო მსმენელი უმანკოებას და უმანკოებას. უმანკოებას პირველ ღამეს. უმანკოების მუზეუმს. ორჰან პამუქის შესანიშნავ ნაწარმოებს რომელსაც სხვა თუ ციტირებას ვაპირებ მე ორჰან პამუქის ჩემს მოხსენებაში, რომელსაც გავაკეთებ სტამბულში რა. ძალიან კარგი. გისურვებთ სასიამოვნო და წარმატებულ კონფერენციას. სერიოზული მუშაობა მელის და მუშაობის მერე რომ დავასრულებ კონფერენციას, მე აუცილებლად მივალ უმანკოების მუზეუმში აუცილებლად ნახავ რა. კეთილი, დავუშვათ. აი სოფიასთან, ლურჯ მეჩეთთან და კიდე სხვა. უამრავ სანახაობასთან. დიდებული ქალაქი სტამბოლის, კონსტანტინოპოლის, ასე ვთქვათ, ღირსშესანიშნავ ადგილებთან ერთად. აბა კეთილი მგზავრობა, ბატონო ზურაბ. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. დაგვიბრუნდით. კაი განწყობით, დადებითი ემოციებით და განვაგრძობთ ჩვენი შრომა. მე ვფიქრობ, სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ქალაქის და რომის იმპერიის ყოფილი დედაქალაქის კონსტანტინოპოლის ნახვა ნამდვილად დადებით მუხტს შემძენს და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შემართებით დავეხმარები ჩვენ პაციენტებს და ასევე ვისაუბრებ ჩვენ ზვირფას რადიო მსმენელებთან, რომელთაც უსურვებ ყველაფერ კარგს და რა თქმა უნდა, ბილძილს. კარგი ბრძანდებოდი. შევხვდებით მომდევნო სამშაბათ. კარგი ბრძანდებოდი. სქესობრივი ცხოვრების ყველა ასპექტი, რომელიც საზოგადოების ზრდასრულმა წევრებმა უნდა იცოდნენ. ტაბუირებული თემების საჯარო განხილვა. კომპეტენტური პასუხები, რომელიც თქვენს აქტუალურ შეკითხვებს მოყვება. რადიო იმედის ახალი ток-შოუ უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მაშანიასთან ერთად. 16 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის გადაცემის მოსმენა რეკომენდებული არ არის.